იაპონელი ბებია და ბაბუა როგორები არიან? როგორები, ანუ როგორი მზრუნვა იციან, რა ვიცი. რა კერძებს ამზადებენ გემრიელად იაპონელი ბებუები? რა ვიცი, სახში ჩვეულებრივად აკეთებენ, მაგრამ საქმე ის არის, რომ სადღაც 1960-იან, ანუ ომის მერე რა, მეორე მსოფლიო ომის მერე დაიწყო მასშტაბურად სოფლიდან ქალაქში, კერძოდ ტოკიოში გადასახლება, ანუ შვილების თაობა რა. ხო და ამიტომ ეხლა ცოტა მოშორებით ვართ რა, ანუ ზოგადად ვამბობ. შვილები მაგალითად ქალაქში და ბებოები სოფელში. როგორც საქართველოში. საქართველოში. იაპონელმა ბებოებმა იციან პენსიის ჩუქება შვილიშვილისთვის. ყველაფერი ვიცით. არა, მართლა მაინტერესებს გულწრფელად. ანუ ხო, რატომაც არ ეწოდინებათ თქვენ. რა თქმა უნდა. და ჩვენ ქართველებს ერთ-ერთი ცნობილი გამოთქვა გვაქვს კიდე. ბებოს პენსია ძალიან ტკბილია. ანუ ჩვენთან ისეთი ტრადიცია გვაქვს, რომ წელიწადში ერთხელ ან ორჯერ კონკრეტულად ახალწელს, ხო? და კიდე აგვისტოს შუა რიცხვებში აი საბუდიზმთან არის დაკავშირებული ერთი პერიოდია რა, აგვისტოს შუა რიცხვებში, რომ მიცვალებლის სულები ბრუნდებიან ამ ქვეყანაშიო და ამ პერიოდში სოფლებში დადიან ხალხი ქალაქიდან სოფლებში. და მაგ დროს და განსაკუთრებით სახალწლოდ პერიოდში ჩუქნიან. ხო. საინტერესოა ჩვენთან ფაქტობრივად იგივეს ვაკეთებთ აღდგომას. მთელი საქართველო ბრუნდებით იქ საიდანაც ვართ. და იგივე არის. ხო, აღდგომა არ ქვია, სხვა სახელით, მაგრამ შინაარსობრივად ვამბობ, რომ ანუ სოფლებში დაბრუნების თემას პარალელს ვამბობ. მაგ პერიოდში, მაგ დროს ძალიან ისეთი საცობია ჩვენთან ავტობანში, რომ 50 კილომეტრიანი. 3 საათი ჭირდება. ანუ იაპონიაში ციციან ხოლმე. არ მიყვარს ეხუმრობა, მაგრამ მაინც ის წავიდნენ სოფლელებიო და დატოვეს დედაქალაქიო.